სამედიცინო სპეციალობების ასოციაციის პრეზიდენტი, ტვილდიანის სახელობის სამედიცინო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, ნევროპათოლოგი გიორგი ჩახავა შემოგვიერთა. ბატონო გია, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით. Დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. გაფანტული სკლეროზის შესახებ უნდა ვისაუბროთ, ასევე იმ პროგრამის შესახებ, რომელიც აძლევს საშუალებას ამ დაავადების მქონე ადამიანებს, რომ უფასოდ, გარკვეულწილად უფასოდ ჩაიტარონ მკურნალობა. თავდაპირველად მინდა კითხოთ, რა არის გაფანტული სკლეროზი? Რა დაავადება არის ეს, რომ აუხსნათ მაყურებელს? Ეს დაავადება ხშირად მოსახლეობაში იწვევს ასოციაციას, რაღაც დაბნეულობასთან, მეხსიერების დაქვეითებასთან, ასახსნიან, ექიმების ხადი არ არის, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ერთ-ერთი აუტოიმუნური დაავადება, ანუ დაავადება, რომელიც გამოწვეულია, რომ ასე ადამიანის ორგანიზმი ვერ სნობს საკუთარ ქსოვილებს, ასე ვთქვათ, ანტისხეულებს, და ხდება გარკვეული იმუნური კონფლიქტი, რის შედეგადაც ვითარდება ეს სისტემური ცვლილებები ორგანიზმში და ვლიდება ნევროლოგიური სისტემის დაზიანებით, როგორც პერიფერიული, ისე ცენტრალური ნერვული სისტემი. და ხშირად, აი ხშირი სიმპტომი, ალბათ სიმპტომთან და ნიშანთვისებებთან არის საინტერესო, თქვათ, გაიგივება, რომ ადამიანი აბსოლუტურად ჯანმრთელი ახალგაზრდა ადამიანი უსფათ შებარბაცდება და წონასწორობას დაკარგავს და შეშინდება კიდევაც, რატო დამემართა ეს. აი დასაწყისშია, იმიტომ რომ ყოფილა ასეთ შემთხვევაში მხედველობის დაქვეითება უეც არის აბსოლუტურად მოულოდნელი, რომელიც გაგრძელდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ისევ უკუ განვითარდა ეს მდგომარეობა. ეს ეპიზოდები ვითარდება გარკვეული პერიოდულობა. ბატონო გიორგი, ბოდიში ჩაგეკითხებით, აი შებარბაცებაზე, იმიტომ რომ შეიძლება ბევრს ჰქონდეს ეს მომენტი, აი დაბალი წნევის გამო, როდესაც უცებ წამოდგები და ამ დროს შებარბაცდება. ეს ბუნებრივი არნიშნავს, რომ გაფანტული სკლეროზი ხდება. რასაკვირველია, შეიძლება განვითარდეს დაბუჟება, შეიძლება განვითარდეს სისუსტე ამა თუ იმ კიდურში, შეუღლებელი მოძრაობები, თვალის კაკლები შეიძლება ასე ვთქვათ, მათი შეუღლებელი ასე ვთქვათ სიმულტანული მოძრაობა დაირღვეს. დიახ. გამოვლინდა სხვადასხვა ტიპის არასპეციფიური გამოვლინდა, ისეთი როგორც აი დაღლილობა, ტკივილი. შეიძლება გამოვლინდეს მაგალითად ეგრეთ წოდებული სამწვერვალო ნერვის ტკივილით. ანუ გამოვლინება არის მრავალსახოვანი და ხშირად შეუსაბამობა არის კლინიკურ სიმპტომებსა და გამოვლინებს შორის. ერთ-ერთი ნიშანდობლივი დამახასიათებელია ამ დაავადებებს. უფრო მეტად არის გავრცელებული ჩრდილოეთ ქვეყნებში და პროცენტული მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია, თუმცა სამხრეთ ქვეყნებში საკმაოდ. და რატომ თქვათ ეს ამიტომ? ან ბევრი ფაქტორია დაკავშირებული ეპიდემია, ბევრი ამ უცნობია. ხდება ეგრეთ წოდებული ბოჭკოვანი, ანუ ნერვული სისტემის როგორც ცენტრალური, ისე პერიფერიული ასე ვთქვათ სისტემის დაზიანება ავტოიმუნური კონფლიქტის დროს. ახლა არ ჩავღმავდები პათოფიზიოლოგიურ მექანიზმებში, როგორც ანტისხეულები მონაწილეობენ ამაში, ასე ისევე იმუნოკომპეტენტური უჯრედები, რომელიც უშუალოდ გამომუშავდება უცხო სხეულზე. ანუ უცხო სხეული, ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება საკუთარი სხეული იყოს აღქმული როგორც უცხო სხეული და ვითარდება ეს კონფლიქტი. საქართველოშიც მისი გავრცელება არც თუ ისე დიდია, მაგრამ საკმაოდ პრობლემატურია, იმიტომ რომ ის ზიანი, რომელიც ვლინდება ამ აუტოიმუნური კონფლიქტის შედეგად, არის დამანგრეველი ნერვული სისტემის, ხოლო გამოსავალი ძალიან სავალალ. მკურნალობა არის საკმაოდ ძვირი, საკმაოდ რთული და დიაგნოსტიკაც არ არის მარტო. აი კვლევებზე მინდა კითხოთ, როგორ დგინდება, როგორ ხდება დიაგნოსტიკა და რა მეთოდებია ამისთვის მოწოდებული? ძირითადად, თქვა, გამოკვლევის მეთოდი გარდა კლინიკური ნევროლოგიური გამოკვლევისა და კარგად შეკრეფილი ასე თქვა ისტორიისა, როგორც დაავადების ასევე ცხოვრების ისტორიის არის ეგრეთ წოდებული რადიოლოგიური კვლევები, ისეთი როგორც არის ბირთვომაგნიტური რეზონანსული ტომოგრაფია. დიახ, რაც საკმაოდ ძვირად ღირებულია. საკმაოდ ძვირად ღირებულია, მოგახსენებთ, ისე როგორც მოგახსენებთ მკურნალობა. ბოლო პერიოდში საქართველოში ნუ გაჩნდა ის სხვადასხვა პრივატული ინიციატივებით, მათ შორის ფარმაკოკომპანიის აქტივობით, ხარ დავასახელებ სახელს და მნიშვნელობ მაგას არ აქვს, ერთობლივი პროექტი სახელმწიფოსთან ერთად თანადაფინანსების შესახებ ამ დაავადებიდან. ეს პაციენტები მოითხოვენ მუდმივ მკურნალობას, ანუ გარკვეული პრეპარატების მიღებას, რათა მათი მდგომარეობა არ გაუარესდეს და მათი ასე ვთქვათ როგორც სიცოცხლის უნარი, ასევე ოლდიური აქტივობა შენარჩუნდეს, რა შეიძლება. განკურნება შესაძლებელია თუ არა? რემისია შესაძლებელია. რემისია შესაძლებელია და ხანგრძლივია და რაც რასაკვირველია, მეთოდები და პრეპარატები, რომელიც გამოიყენება, მე ხლა არ შეუდგები დეტალებს, სხვადასხვა პრეპარატებია პროფილაქტიკური მიზნით დანიშნული, რათა დაავადების დაზიანება რაც შეიძლება ნაკლები იყოს და გახანგრძლივდეს დროში ადამიანის ასე ვთქვათ
კარგად ყოფნა, ასე ვთქვათ. Magram კურნალობის ძირითადი მეთოდი გამწვავების არის ჰორმონებით, მწვავე პერიოდში. ეს არის არჩევის პრეპარატი და სამწუხაროდ ჰორმონების აი გადასმა ის ჰორმონოთერაპიაც არ ფინანსდება სახელმწიფოს მიერ. Da, ai programaze raze cu un sau brot, tana da finanțe. Este tana da finanțe bari. Este preparatze, rasa cu Didi Ambaviru, este program Arsebos, dar tana da finanțe cu un sposu pacientii ăștia se fie atas lars. Este mogăc să ne atacă atas lars gadahta, pe urmă pacientii ăștia se adulie arar. Tana gadahta. Tia, în perioada lui Bit Uceu, pacientul. Pe pacient Uceu, sam tanhis gadahta, adas sam peși iertel, magram, este o dată, este o bambă, bro. Poțuadi populației romsă se marteba, este dau de bah, șirat, cum cu absolut pacientul, am tanhasas pe. Statistica tu ar se vă uspat, nu, Gheorghe, sa cartul și mugurii ar scapa. Statistica, rasa cu el, ar se pups, rezestri, dau de bah, sa cartul și samsuha, macioz, gapantul și leroz, ar se vstumța, are garcul, au de pacientul, bis romlis, asta e cu camustul, cartul, chemis, pis, pis, sa snobile, de dahul, atas cu tas, atas și das cat boiță, da, romlis, metal cu leroz, că ești. Asta e cu pe bine, da. Ეს უნდა უთხრა დიდი მადლობა იმ საერთაშორისო კვლევებს, რომელიც შემოვიდა საქართველოში და ეს გარკვეული შანსია საქართველოს პოპულაცია წარმოვიდგეს იმ თქვათ არეალს, სადაც სხვადასხვა პრეპარატები, რომელიც გამოიყენება იმუნომოდიფიცირებისთვის, ანუ მკურნალობისთვის და პრევენციისთვის, კი რეგისტრირებულია, მაგრამ არ არის უფასო ან დაფარული სახელმწიფოს მიერ და ფაქტიურად უწევს პაციენტს ჯიბიდან გათავისუფლებას. დიდ კოლოსალურ თანხებს ელაპარაკი და კვლევა არის საშუალება პაციენტებისთვის სხვადასხვა პრეპარატების მიღების უფასოდ. მეტიც, აი, ახლა სულ ახლახან შემოვიდა პრეპარატი, რომელიც ასე და ესე ეთიკური მომენტებზე გამოდი, არ ვასახელებ, პრინციპში იდენტური იმ პრეპარატის, რომელიც არის თანადაფინანსებული, აბსოლუტურად პაციენტი არაფერს არიხდის შედარება სხვა პრეპარატთან, რომელიც ასევე არის სამკურნალო, ეს არ არის პლაცებო შედარებით პრეპარატი, ეს არის იგივე სამკურნალო, ასე თქვა, პრევენციული საშუალება გაფანტული სკლეროზის სამკურნალოდ, ნუ ნივთიერებას ისევ და ეს მნიშვნელობა არ აქვს, არის შემოდის უფასოდ. კვლევას აქვს თავისი რასაკვირველი ინტერესები, რათა დაადგინოს ეფექტურობა, ხანგრძლივი ეფექტი და უპირატესობა არსებულ პრეპარატთან, მაგრამ პაციენტისთვის ეს არის გამოსავალი, რათა მიიღოს აბსოლუტურად ადეკვატური, აბსოლუტურად სწორი მკურნალობა იმ პირობებში, როცა სახელმწიფოდან დაფარვის მომენტი არის შეზღუდული. Თია, რომ მიეწოდოთ ინფორმაცია ბატონ გიორგი მაყურებელს იმ 1500 თუ 1600 ადამიანს, რომელზეც თქვენ საუბრობდით, რომელიც არის ახლა მეთვალყურეობის ქვეშ, სად უნდა მივიდეს, როგორ უნდა დარეგისტრირდეს, თქვათ, თუ აქვთ მათ ეს ინფორმაცია, საინტერესოა, რომ არსებობს თანადაფინანსების პროგრამა, რომელიც ერთ პრეპარატს მაინც გადაიხდის, ერთი პრეპარატის თანხას. Ამ ხრივ არის, შეუძლიათ მიმართონ ნევროლოგებს რასაკვირველი თანადაფინანსების პირობებში თუ არის, რომლებიც გარკვეული არის, მაგრამ იგივე ეს პრეპარატი ყველა პაციენტებისთვის არ არის აბსოლუტურად მისადაგებელი. ეს არის პაციენტების, რომლებიც არის მძიმე განვითარება შედარებით, ხშირი გამწვავებები და შორსასული ფორმები. აი პირველადი პრეპარატები არიფარება დაზღვევის მიერ ისევ და ისევ. Ამ შემთხვევაში უნდა მიმართოს ნევროლოგს, კომპეტენტურ ნევროლოგს, იქნება ჯგუფი, თქვათ 2-3 ნევროლოგის, რომელიც უდასტურებს, რომ პაციენტს ნამდვილად ჭირდება ეს პრეპარატი. ეს მარტივია პროცედურულად და შეაქვთ თანადაფინანსებაზე მერიაში, სადაც ხდება ასე თქვა ამ საკითხების განხილვა. ისე და ისე ვამბობ, ეს ჩემი გამოცდილება გამომდინარე, დაახლოებით 6000 ჯდება თანადაფინანსება თვითონ უშუალოდ ამა თუ იმ პაციენტის ჯიბიდან, ვიდრე პრეპარატი გაცილებით ძვირია, 26000 გამოდის სადაც. გასაგებია, თუმცა დიდი შეღავათია 26000 მაქსიმალურად შეიზღუდოს თქო რეკლამა ამ პრეპარატებს ეთიკური მომენტებიდან გამომდინარე და მეორე მომენტი არის რომ აბსოლუტურად არის ორიენტირებული პაციენტზე ეს კვლევა, იმიტომ რომ ძალიან ფრთხილია. მოგეხსენება საქართველოს არის ერთ-ერთი ენდემიური კერა თქო ტუბერკულოზის გავრცელებისა, რამოდენიმე პაციენტი მაგას ჩვენ იყო ყავდა, რომელიც ამოვარდა იწოდებული ლატენტური ტუბერკულოზი, რომელიც სინამდვილეში ტუბერკულოზის პაციენტს არ აქვს და ჩვენ ცნობილ თქვა სახელოვან ფტიზიატრებს გავუგზავნეთ კიდევ ეს პაციენტები და ადასტურებს რომ ნამდვილად არ აქვს, მაგრამ ნებისმიერი კვალი, აი ბავშვობაში გადატანილი მცირე რაღაცა ეგრეთ წოდებული ჯირკვლების დაავადებისა უფიქსირდება, რათა პაციენტს რაც შეიძლება ნაკლები ზიანი
მიუაყენოთ და აქედან გამომდინარე ეს პაციენტი ვარდება კვლევიდან. ამ შემთხვევაში სავალუნდ მდგომარეობაა, თუ პაციენტს უნდა კვლევაში დარჩენა, იმიტომ რომ ეს არის მისთვის შანსი. Და კრიტერიუმიდან გამომდინარე, უსაფრთხოების კრიტერიუმი, ის კვლევიდან ვარდება. დიახ, ანუ აქაც რაღაცა. ხო, და აქედან ჩვენ აი მაგალითად ერთ პაციენტს და რეგულაციები პრეპარატის მიცემა, როცა არის მიღებული, თქო, საერთაშორისო გაიდლაინები რიფამპიცინის რო ეგება ეს კვატიფერონის ტესტი, საკმაოდ უარყოფითი გახდეს და მე ისევ ჩავწვით კვლევაში. იმიტომ იმ პაციენტს არ აქვს საშუალება 6000-ის გადახდის. დიახ. რა სოციალური პრობლემებს ასევე მინდა კითხოთ. თქვენ ახსენეთ გენეტიკური განწყობაც და განა გენეტიკური კლიმატური. რა უნდა მიაქციოს ადამიანმა ყურადღება და რა ასაკიდან ვლინდება უფრო მეტად? ასაკი არის მოწყვლადი პოპულაცია არის ახალგაზრდები ძირითადად, თუმცა ასაკი შეზღუდული არ არის დაწყებული 20 წლიდან დამთავრებული შეიძლება პაციენტი იყოს 65 წლის. ხო, კვლევა რომელიც ფარავს თქო სპექტრს პაციენტების ეს არის 18-დან 55 წლამდე. ეს უბრალოდ კვლევის კრიტერიუმებია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ პაციენტს არ შეიძლება ჰქონდეს ეს დაავადება, თქო 60 წლის ასაკში. სამწუხაროდ უბრალოდ კვლევის მიზანს ეს არ წარმოადგენს, ვინაიდან სხვა დაავადებები აღმოცენდება ამ ასაკობრივ ჯგუფში, ისეთი როგორც არის შაქრიანი დიაბეტი, არტერიული ჰიპერტენზია და სხვა, რომელთა გამორიცხვა და გავლენა უნდა მაქსიმალურად იყოს მინიმუმამდე დაცული, რომ წამლის ნამდვილი ეფექტურობა ასე თქო განსაზღვრო. და რაც შეეხება ასევე მინდა კითხოთ შაკიკის შესახებაც, ვინაიდან ჩვენი სტუმარი ბრძანდებით და ვისარგებლო შემთხვევით, არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე და ამ ხრივ რა სიტუაცია არის, ვთქვათ, აი კვლევების მხრივ, იგივე ესეც არის ესეთი საკმაოდ რთულად სამკურნალო დაავადება, რომელიც ქრონიკულია, შეიძლება ითქვას. ფანტასტიკური შედეგებია ქრონიკული შაკიკის და შირი შაკიკის მკურნალობაში. ბოლო პერიოდში რევოლუცია მოხდა, ეგრეთ წოდებული მონოკლონალური ანტისხეულები, ანტისხეულები უკვე მიდოდა გავრცელებული თემა, მეგონი ტელევიზიაში ყველა მიცის რა არის. ეს არის ნივთიერება, რომელიც არის კალციტონის შეჭიდული პეპტიდის ანტაგონისტი, ანუ ნივთიერების, რომელიც აზიანოა შაკიკის ჩართვის დროს, იმის საწინააღმდეგო ანტისხეულებით მკურნალობა. არის 4 სხვადასხვა ჯგუფის პრეპარატი, ისევ და ისევ არ ვასახელებ ამ პრეპარატების სახელებს. ყველა არის საკუთარი მართვის საშუალება იძლევა. მართვის საშუალება იძლევა ძალიან ეფექტურს, ძალიან მწვავე პერიოდის შემთხვევაშიც თვითონ შეტევას კი მცირდება თავისი ინტენსივობით და შეიძლება გაქრეს კიდევაც. ერთ-ერთი პრეპარატი, რომელიც კვლევასაც ჩვენ აწარმოებდით, ფაქტიურად დაადგინდა, რომ მისი მწვავე შემთხვევაში გამოყენება, ანუ შაკიკის შეტევის გამოყენება 4 საათის შემდეგ აქრუსლიანად შეტევას და ეფექტი არის ხანგრძლივი. დიახ. არის ეფექტი საკმაოდ დრამატული. ეს არის პრეპარატი, რომელიც შექმნილია შაკიკის სამკურნალოდ და სამართავად, პრევენციულად და რასაკურველია, ეს არის დიდი რევოლუცია ამ დაავადების მართვაში. პრეპარატი არის რეგისტრირებული მსოფლიოში. ამერიკის შეერთებულ შტატებში არის ოფიციალურად მიღებული სამკურნალო საშუალება. ერთ-ერთი დაპყრობა არის ფასი, რასაკურველია. ფასი არის საკმაოდ დიდი სხვადასხვა პრეპარატის. Ну, საქართველოს პოპულაციას ისე და ისე ფარმაკოლოგიურმა კომპანიებმა ფასის კუთხით, ესე იგი ძალიან გაზარდეს ყველაფერზე. ეს მხოლოდ თქვენთან ხდება საქართველოში თუ მსოფლიოში? განაბლოდ ვერ გეტყვით, მაგრამ საქართველოში ეს ძალიან შესამჩნევია. ძალიან სენსიტიური თემაა და მზნობელობა ამ თემის ძალიან დიდია. რა საქმეა ეს თემები, რომელიც საჭიროებს რეგულირებას სახელმწიფოების მიერ. იმიტომ რომ ეს არის დიდი მონსტრები, რომელიც არსებობენ სახელმწიფოში. ეს არის ფარმაკოლოგიური ბიზნესი. მაგრამ ერთი არის ფარმაკოლოგიური ბიზნესი და მეორე არის კარგი სამედიცინო პრაქტიკა, კარგი კვლევითი პრაქტიკა, რომელიც არის როგორც ქცევის კოდექსი ადამიანის, ვთქვათ, არსებობაში. ანუ ამ კოდექსს არ უნდა გადააცილო და ვინც ამ კოდექსს ასე თქო თარგოს, უნდა აბსოლუტ დაისაჯოს. დიახ, ბატონო გია, სამედიცინო განათლებას რაც შეეხება, აუცილებელია, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორც ექიმი, აუცილებელია თუ არა, რომ პაციენტსაც ქონდეთ რაღაც დოზით, თქვათ, სამედიცინო განათლება? მე გულისხმობ, ეს ძალიან ისე ზედაპირულს და შეიძლება ითქვას თუნდაც ინტერნეტის დონეზე სამედიცინო განათლებას. აი მაგალითად, დასაწყისში თქვენ თქვით, რომ ხშირად გვეშლება, ეშლებათ პაციენტებს გაფანტული სკლეროზი დემენციაში, თქვათ, მეხსიერების დაკარგვასთან რატომღაც ასოცირდება ეს დაავადება. იმისთვის რომ თვითონაც აკონტროლონ, თქვათ, ის პრეპარატები, რაც დანიშნული აქვთ ექიმის მხრიდან და თვითონაც ჩართულები იყვნენ თავიანთი გამოჯანმრთელების პროცესში უკვე გონებრივადაც. აბსოლუტურად გეთანხმებით. აი ჩვენი კლინიკა, მულტიპროფილური კლინიკა კონსულიუმ მედულა, მაგალითად, თლიანად არის ორიენტირებული პაციენტის განათლებას. ეს არის გამოცდილების საფუძველი, იმიტომ კი არა განსაკუთრებულები რო ვართ. ანუ კვლევებში მონაწილეობა მოგცა საშუალება უფრო მეტად ჩავერთოთ პაციენტების განათლებაში, იმიტომ რომ ჩვენს ვნათლდებით და პაციენტებთან ერთად ჩვენს ვიღებთ რაღაც ინფორმაციას და პაციენტმა უნდა იცოდეს რას
აკეთებს, რისთვის აკეთებს და რა მიზანს ემსახურება მისი მონაწილეობა ამ ალიანსში. Იმიტომ რომ პაციენტის და ექიმის ალიანსი არის ძალიან მნიშვნელოვანი წარმატებისთვის. Mă gândesc că განათლებული პაციენტი არის დიდი ფუფუნება და საქართველოში თანდათან ჩდება ესეთი პაციენტები, რომლებიც ძალიან კარგად არიან ორიენტირებულები თავის დაავადებაში. Აი, არ მინდა ისეთნაირად რეაქცია მქონდეს სახელს არ ვასახელებ. Ხუში იყო ჩემთან პაციენტი, აბსოლუტურად განათლებული, გარკვეული, შიცი დაავადებული პაციენტი, რომელსაც ჰქონდა რაღაც გარკვეული ნარჩენი მოვლენები, ამით აბსოლუტურად ფლობს ინფორმაციას თავის დაავადების შესახებ. Upro gaclebt uketesat vidre ekimebi romlis mas martaven. Deh, es zalyam mishnolovani. Es zalyam mishnolovani. Es zogavs dros da patsientistvis ari zalyan sasargeblo da. Rasakvlo nebismier momentshi ras ari dakavshirebuli sametsnero klevastan, oltvis ari eset kitqva. Ramdenat ari tvkat patsienti ganatlebuli. Ramdenat momleli patsientis ari adekvatul darsebs tu ara treningebi am momlelebis. Sakartvelos samsut khavt momlelebis treningi ar arsebs. De ამიტომაც ეს მე ვამბობ მაგალითზე, მაგალითად მეხსიერების და ჭკუასუსტობასთან არსებული თქვა დაავადების ასე თქვა მეთოდური მიდგომა, იმიტომ რომ ყველგან ეს თემა არის ძალიან მოწყვეტილი და აქტუალური. ერთის მხრივ ჩვენ გადავრჩით პანდემიის დროს, რომ ჩვენ არ აგვაქვს ინსტიტუციალიზაციური ასე თქვა გადანაწილება პაციენტის ჭკუასუსტობის სპეციალურ დაწესებულებებში, რაც პანდემიის დიდ რისკს იწვევს და დიციკვდილიან. მეორე მხრივ, ჩვენთან არ არსებობს გერონტოლოგიის თქვა განყოფილებები, ანუ ხანდაზმულთა განყოფილებები, ჩვენთან არ არსებობს რეგისტრი მეხსიერების და ჭკუასუსტობის, ჩვენთან არ არსებობს ელემენტარულად ის დაწესებული, რომელიც ხანგრძლივად აკვირდებიან პაციენტებს მეხსიერების დაქვეითებით. Baton Gia, vinaidan, ce vreau să obrob, dit capantul scleroze, da, sigur, ce vreau să obrob, dit tema, ce vreau să obrob, da, se sus, ramdeni, mer, ce vreau, mi-a tot, ma, urebos, și ce vreau, bici, trom, nebismieri, da, de barat, supro, adreda, iz, urna, lobos, supro, martivat, hteba, samarta, vida, martivat, di curneba. Ai rari, si spiruali simptome, vira, se hauțile, botul, da, mi-a tot, pacient, ma, ura, dreba, da, mi-a mi-a des echiptan. Rasul, pacient. Jobia, ola, șem, tu, vaši, ari, ok, ori, cu desoba. Ehlari, pandemie, situație, bogă, se nebă. Și ratari, gauțele, bulegreț, odebuli, სხვადასხვა სომატომორფული, ანუ ფსიქოგენიებით გამოწვეული გამოვლინება. Ეს არის მიუნხაუზენის სინდრომი, ეს არის შფოთვა, ეს არის დეპრესია, შიშები, მაგრამ თუ აღმოცენდება რაღაც გარკვეული ნევროლოგიური გამოვლინება, ეს იქნება სისუსტე კიდურებში, ცნობობელობის დაქვეითება, მხედველობის დაქვეითება, ბარბაცი, მეტყველების გაძნელება, დაღლილობა, კონცენტრაციის ყურადების და ნებისმიერი სიმპტომი ჯობია მიმართონ ნევროლოგს, რათა გამორიცხონ ამ თუ იმ დაავადების არსებობა. მით უმეტეს ეხლა არის ძალიან აქტუალური თემა, ეგრეთ წოდებული ხანგრძლივი COVID-ის. ეს არ მოიცავს მარტო ეგრეთ წოდებული დანიშნული, ასე ვთქვათ, ტვინის სინდრომს, რომელიც ხშირად მოგეხსენებათ, გავრცელებული ტერმინი, ერთ-ერთი ნუსხაშია პოსტ-COVID ეტაპზე, რომ სხვადასხვა მეხსიერების პრობლემები, შემეცნებითი ფუნქციების დაკნინება COVID-ის COVID გადატანილ პაციენტებში ვითარდება, როგორც ასე ვთქვათ, არამწვავე პერიოდში, არამგარკვეული პერიოდში. შემდგომ პერიოდში. ასევე სხვადასხვა ყნოსვის სმენის დაქვეითებით. ამიტომაც ჯობია პაციენტი იყოს ყურადღებით. რასაკვირველია, ჩვენი საფიქრალია, როგორ გავზარდოთ ის მოდულები და ის სამგანათლებლო პროგრამები, რომელიც არის რასაკვირველია ექიმების გასანათლებლო, მაგრამ ასევე პაციენტების გასანათლებლო. თუ განათლებო, ჩვენთან არ არის ადვოკატირების ჯგუფები პაციენტების. არც ერთ დაავადებაში რეალურად. დიახ. რომელიც ამ საკითხებით უნდა ბევრი რამე არის გასასწორებელი, რა თქმა უნდა, ბევრია გასაკეთებელი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ მზად ვართ, რომ დავეხმაროთ პაციენტებს. მართლა რეალური შანსი ამ კვლევებით მოგმართეთ კლინიკამ კვასილო მედულაში დასახმარებლად. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. შევახსენებთ მაყურებელს, გადაცემის სტუმარი იყო სამედიცინო სპეციალობების ასოციაციის პრეზიდენტი, ტულდიანის სახელობის სამედიცინო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, ექიმი გიორგი ჩახავა.